გამარჯობა, დღეს უნდა გადავიღოთ მე როგორ ვექცევი როცა სტუმარი ჩემთანაა. ეხლა ეს არ ჩემთან სტუმრად, ხო? და ვისაც ეს ესტუმრება, ეს როგორ იქცევა და ნუცას არის ჩვენი მეგობარი. და მე თან მეზობელი და ისა რა ქვია, ბოლოში დავდებ რა ისა ფოტოს ნუცასი, რომ გაჩვენო ნუცა ვინ რომელია. რომელია. კაი. ვითომ ესაა ჩემი სათამაშო, მაგრამ სიმართლე ამისია. მე ვარ არა, ვითომ ნუცა. ნუცა. ესაა ნუცასი. არა, მაგალითად. ვითომ და მე ვითომ ნუცა ვარ და ეს ვითომ მე ვარ, მასი. ხო. ხო მიცემთ. კაი. კაი. ნუცა, შეიძლება ეზოში მე რო ვატარო ესა? არა, მე უნდა ვატარო. შენ სულ ატარებ, როცა მოდიხარ ჩემთან. შენ სულ გექნებოდა ერთხელ მაინც. არა. ხო. არასდროს. არასდროს. ხო, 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 ხო. არა, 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 არა. აუ! დედა დააგდო ჩემი სათამაშო. აი ეგრეთია ნუცა. ეხლა მე როგორი ვარ? ეხლა მე როგორი ვარ? ლილი, მოდი, ჩემი სათამაშო მე ვარ მაგალითად მე. არა, შენ ხარ ხო, შენ ხარ შენ. არა. ვანსი ოღონდ არ თქვა, ვანსი ნუცა. მასი? ხო. შეიძლება ეს სათამაშო ეზოში? კი, რა თქმა უნდა და შენ ისა ერთი საათი შენ გქონდეს, ერთი საათი მე. კაი. და მერე ისევ შენ, ისევ მე. ეგაა მასი. ანუ ეს. ხო. და ბოლო არის ლილი. კაი. არა, არა, ჩემი ეხლა. არა, ვითომ ორივე იყო. ლილი, შეიძლება შენ სათამაშო? აი, მოკალე რაც უნდა უფრო იეი, დიდი მადლობა..